ხალიმზიური უპრეცედენტო პროექტი, რომელიც თბილისის ცენტრალურ უბანში მდებარე პარკს ახალ სიცოცხლეს შესძენს. ამფითეატრის სოციალური კაფე შეზღუდული შესაძლებლობების პირებისთვის სრულიად ადაპტირებული გარემო. ეს ყველაფერი შესაძლოა მზიურის სტუმარს ადგილზე დახვდეს, თუმცა იმ შემთხვევაში თუ ქალაქის მერია გადაწყვეტილებას ანა გუგუაძეს იდეის სასარგებლოდ მიიღებს. ბუნებრივია, მე ძალიან მიყვარს. ამ პარკს აქვს შესაძლებლობა, რომ იყოს ფესტივალები, გაკეთდეს კონცერტები, გამოფენები. მზიური ძალიან მინდა რომ აშენდეს. ყველა ადამიანი ეძებს თავის კეთილ ნავსაყუდარს, სადაც სულიერად დაისვენებს, სადაც თავის სახეს იპოვის. აი ესეთი მინდა იყოს მზიური. ქალაქის ერთ-ერთი ცენტრალური პარკის განვითარების მხარდასაჭერად ვიდეო მიმართვები ორგანიზაცია მზიანმა ცოტა ხნის წინ ჩაიფიქრა. ორგანიზაციის დამფუძნებელი ანა გოგუაძე კი ქალაქს მზიურის განახლების საკუთარ ვერსიას თავაზობს. თუნდაც ეს სცენა, რომელიც მთელი წელი არის გაჩერებული. აქ თავისუფლად შეიძლება მოეწყოს ღია კინოჩვენებები, ეს გახდეს სივრცე ყველა ადამიანისთვის მისაწვდომი. ანა გოგუაძე უკვე 10 წელია მზიურში ყოველწლიურ ფესტივალს ატარებს. კარგად იცის მინუსები, რომელიც პარკს არაერთი დაუგროვდა. მზიურის ახალი სახის შესაქმნელად ის პარკის ტერიტორიაზე ხელოვანებისთვის თავისუფალი სივრცის ამოქმედებას, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის ადაპტირებული გზების მოწყობას და სოციალური კაფის ამუშავებას გეგმავს. მზიურის განახლების პროექტის მხარდასაჭერად ანა გოგუაძემ მერიას მიმართა. ახალგაზრდა არტისტი, რომელსაც სურს თავისი შემოქმედება მიიტანოს მაყურებლამდე, უნდა გქონდეს თბილისში სივრცე, ღია სივრცე, სადაც ამ ყველაფერს მოახერხებს. მაქენებამდე დავწერეთ პროექტი, რომელიც შევიტანეთ მერიაში, რომელსაც ქვია ახალი მზიური. ნებისმიერ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი შეძლებს თავისუფლად შემოვიდეს კაფეში, ამფითეატრის ტერიტორიაზე, მათ შორის სინათლოების მენის არ მქონეები, იქნება მენიუ ბრაილის შრიფტით, ნებისმიერი საინფორმაციო ბუკლეტი, იქნება ჟესტური ენის მქონე სპეციალისტი, რომელიც მიაწოდებს მენის არ მქონეს ინფორმაციას. შენობა, რომელშიც ანა გოგუაძე საქართველოსთვის უპრეცედენტო სოციალური კაფის პროექტის განხორციელებას გეგმავს, წლებია უფუნქციოდ არის დარჩენილი. ამ დროისთვის პარკში მოუწესრიგებელია განათების და წყლის სისტემაც. დაზიანებულია და არ არის ადაპტირებული სასეირნო ბილიკები. უკვე გვაქვს მოლაპარაკება რამდენიმე კომპანიასთან, რომელსაც აქვს სურვილი რომ დააფინანსოს ეს პროექტი და აღვადგინოთ ეს დაზიანებული ინფრასტრუქტურა. ამ შემთხვევაში მერიასთან გვაქვს მხოლოდ ერთი თხოვნა, რომ მოხდეს ამ ობიექტზე ჩვენი ეს ვთქვი იჯარისგან განთავისუფლება. ორგანიზაცია მზიანი იდეის განხორციელებას იმ შემთხვევაში შეძლებს, თუ მერია მათ იჯარისგან გაათავისუფლებს. წინააღმდეგ შემთხვევაში სოციალური პროექტი ვერ განხორციელდება. პროექტი სულ ახალი შემოტანილია, ამიტომ ჯერ მისი ფუნდამენტური განხილვა არ მოხდარა, მაგრამ ჩვენ თანამშრომლობთ ანა გოგუაძესთან და დარწმუნებულია, რომ ეს თანამშრომლობა გაგრძელდება და ასთავარია გადაწყვეტილებას მივიღებთ მასთან ერთად. დარწმუნებული ვარ, რომ არავითარი იურიდიული ბარიერი ამას არ გააჩნია და იმედი მაქვს, რომ ეს პროექტი განხორციელდება. მერიას და საკრებულოს გადაწყვეტილების მისაღებად და საპასუხოდ ერთი თვი აქვთ. დადებითი პასუხის შემთხვევაში ორგანიზაციამ ზიანს დრო არც ისე ბევრი რჩება. გაზაფხულამდე ახალი მზიური უნდა მოაწყონ. ამ პროექტით გამოვაცოცხლებთ ამ ტერიტორიას. ასეთი იყო დღის მთავარი თემები და კურიერი 9 საათზე. სულ ცოტა ხანში თქვენ გელოდებათ მხატვრული ფილმი „ცელქი ბავშვები 2“. ჩვენ კი ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.